სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა. ამინ. დიდი მარხვის მეოთხე კვირას ეკლესია აღასრულებს სენებას ღირსი მამის იოანე კიბის აღმწერელის. დიდი მამის იოანე კიბის აღმწერელის საქმეებათა კიბის აღმწერელის და ავტორის მცირე გამოკრებულ ცხოვრებას წაგიკითხავთ წირვის ბოლოს. ახლა მოусმინოთ მღვდელმთავარ ილია მინიატის, რომელიც ეხება და განმარტავს დღევანდელ სახარებას და გვაწვდის სულიერ შეგონებას წმინდა აღსარების შესახებ. მუნჯია და არ მეტყველებს, ყრუა და არ ესმის, მზაკვარ სულს, რომელიც უბედურ ძეს ტანჯავს. ჩვენს დღევანდელ სახარებაში მის შესახებ არის მოთხრობილი. ის ახალგაზრდა სიჭაბუკით ყვავის, მაგრამ ბავშვობიდანვე ეშმაკის საბუდრად ქცეულა. როცა მას სული იპყრობდა, ათრთოლებდა, მიწაზე სცემდა და უბედურს პირიდან ქაფი ამოსდიოდა, კბილებს აღჭიალებდა და შეშდებოდა. შემდეგ ველური სახით დგებოდა, მღვრიე თვალებით, უნებური მოძრაობით, ხან ცეცხლში ვარდებოდა, ხან დასახრჩობად წყალში ხდებოდა. მოციქულებმა, რომლებიც იმდენ შეპყრობილს კურნავდნენ, მხოლოდ ამის განკურნება ვერ შეძლეს. აფიცებენ, უკრძალავენ, მაგრამ ყრუ და მუნჯია სული, ამიტომ მათი არ ესმის და არ პასუხობს. თუ კი ავადმყოფი მუნჯია და თავისი სნეულების შესახებ ექიმს ვერაფერს ეუბნება, თუ კი იგი ყრუა და ექიმის ბრძანება არ ესმის, მაშინ სულ იოლად კვდება, ძალზე ძნელად იკურნება. იესო ქრისტეს მოსვლა იყო საჭირო. ქრისტეს, როგორც ღმერთს, უწმინდურ სულებზე ყოვლადწლიერი ხელისუფლება აქვს. რაითა ქვას უტყვსა და ყრუსა სულსა მე გიბრძანებ შენ, განვედ მაგისგან და ნურღარა შეხვალ მაგისა. ამ სახარებისეული ისტორიის საიდუმლო შინაარსი გასაგებია. სულთა გამხსნელი ეშმაკის მზაყრობამ გამოიგონა ორი საშუალება, რათა ადამიანი ეტანჯა. პირველი საშუალება ის იყო, რომ შეეკრა მისი ენა, დაემუნჯებინა. მეორე, მისთვის ყურები დაეხშო და დაეყრუებინა. დაემუნჯებინა, რათა მას თავისი ცოდვის სიმძიმე არ გაემხილა. დაეყრუებინა, რათა კურნების თავისი მიტევების შესახებ არაფერი გაეგონა. დაეუფლა სიყრმიდან დიდი ხნის მანძილზე ბატონობს მასზე და იმას უშვრება, რაც უნდა, საითაც სურს იქით მიხავს, ხან ცეცხლში აგდებს, ანუ მძვინვარების აალებულ ვნებაში, ხან ავხორცობაში, ხან წყალში, ანუ ცხოვრებისეული საზრუნავის ზღვაში. მას ვერც მასწავლებელთა ქადაგებების შველის, ვერც მოძღვრის დარიგება. რატომ? უმთავრესად იმიტომ, რომ ბოროტების სული ყრუ და მუნჯია. თუ ცოდვილი მუნჯია სულიერი მოძღვრის წინაშე ცოდვას ვერ ინანიებს. თუ იგი ყრუა, მის ნათქვამს ვერ იგებს. ამიტომ ან ცოდვაში ადვილად ვარდება, ან ძნელად ცხონდება. სასწაულია, ნამდვილად დიდი სასწაულია, თუ კი ასეთი ცოდვილი ეშმაკის ხელებს დაუძვრება. ძმანო, რად ვიგდებთ თავს ასეთ ხიფათში? რატომ უშვებთ იმას, რომ ბოროტების სული ამდენ ხანს ბატონობდეს ჩვენზე? მისი განგდება ხომ ჩვენინება რანაირად? აღსარების მეშვეობით. შევწყვიტოთ მუნჯად ყოფნა, ავიხსნათ ენა, ჩვენი მრავალწლიანი ცოდვა მოვინანიოთ, ნუღარ ვიქნებით ყრუნი, გავითავისუფლოთ ყურები და სულის სასარგებლო დარიგებები გავიგონოთ. ამიტომ მინდა დღეს აღსარებაზე ვისაუბრო. მინდა გიჩვენოთ, როგორი აღსარებაა ჭეშმარიტი და სრულყოფილი, რომლის მეშვეობითაც შესაძლებელია მუნჯი და ყრუ სულის განგდება. ჭეშმარიტი და სრული სინანული მხოლოდ სიტყვებში არ მდგომარეობს.
გავიხსენოთ, რომ იუდამ სინანულად მხოლოდ სიტყვა და ფული მოიტანა. სინამდვილეში ის ცრემლსა და გულის ისეთ შემოსრულებაში მდგომარეობს, როგორიც პეტრეს ჰქონდა. აღსარებისას საჭიროა ორი პირობის შესრულება. უნდა აღიარო ცრუ სირცხვირისა და მიზეზთა ძებნის გარეშე შენი სულიერი ნაკვლევანების დასაფარავად თავი არ უნდა მოიკატუნო. უნდა შეგრცხვეს მაშინ, როცა ცოდვაში ვარდები და არა იმ დროს, როცა მას ღმრთის წინაშე ვინანიებთ. რამე თუ მის წარმომადგენლად მოძღვარი გვევლინება, რომელსაც თუმცა კი ყურები აქვს და ჩვენს აღსარებას ისმენს, მას არავისთან ამბობს. ათენის ერთ-ერთ ქუჩაზე მიმავალმა სოკრატემ თავისი მოწაფე დაინახა. ის ვიღაც მეძავის სახლიდან გამოდიოდა. შერცხვა მასწავლებლისა ჭაბუკს და თავის ასარიდებლად განზე გადგა. ჭაბუკო, უთხრა მას სოკრატემ, ასეთი სახლიდან გამოსვლა არ არის სირცხვილი, სირცხვილი ასეთ სახლში ყოფნა. ხოდა ძმაო, მეც ამას გეუბნები, არ არის სირცხვილი გამოსვლა. აღსარებაში შენი ცოდვის გამხელა სირცხვილი მოძღვრისაგან მისი დამალვა. დაფარული ბოროტება ეს ჩირქოვანი იარაა სულისა, ამბობს ბასილი დიდი. ამასვე ამბობს ზირაქი თავის სიბრძნეში. საჭირო არ არის აღსარებაში თავის მართლება და სხვების დადანაშაულება. ამას განსაკუთრებით ქალები აკეთებენ. კაცებიც არ აკლებენ ისე, რომლებიც 1000 მიზეზს იდებენ და ყველაფერზე ლაპარაკობენ, გარდა თავიანთი ცოდვისა. ერთი ასეთი ქალი იმპერატორ გრაციანესთან წავიდა და თავის ქმარს ბრალი დასდო, შესჩივლა, რომ ის ლოთობს, ბობოქრობს, ილანძღება, რომ ის ქურდია, მემრუშია, მოკლედ ყველაფერი თქვა, რისი თქმაც გამძვინვარებული ქალის ენას და გონებას შეეძლო. ვითომ და ქმარი ლანძღავდა, სცემდა, ვითომ და ცხოვრება ტანჯვად უქცია. მეფემ, რომელიც ამ დედაკაცის ხასიათს მყისვე მიხვდა, არაფერი უპასუხა. მაშინ ქალმა იმისათვის, რომ მეფე გაებრაზებინა, უთხრა მას, ჩემი ქმარი თქვენს უდიდებულოსობას ლანძღავს. ბოროტო დედაკაცო, უთხრა მაშინ მეფემ, თუ კი ქმარი შენ გლანძღავს, მე ამასთან რა მესაქმება. ხოლო თუ მე მლანძღავს, შენ რა გადარდებს? ამგვარად მოიშორა თავიდან ეს ქალი. სულიერ მამას მონანულთა მიმართ შემწყნარებლობის გრძნობა უნდა ჰქონდეს. და როგორც ერთხელ ერთი მშვიდობიანი მოპოვით მიიღო ქრისტესგან უფლება შეკრვისა და განხსნისა, ახლაც ასეთივე მშვიდობიანი და თვინიერი უნდა იყოს, რამე თუ მონანულის ცხონებისათვის მოძღვრის თანაგრძნობა ფრიად სასარგებლოა. გრიგორი ღვთისმეტყველი ამბობს, მიტევება მეტად მნიშვნელოვანია ცხონებისათვის, ავადმყოფი არ უნდა შემოსრო, არამედ განკურნო. მაგრამ ყოველივე ამასთან ერთად საჭიროა მტკიცე გადაწყვეტილება, რომ ცოდვა აღარ განმეორდება. აჰა, ცოცხალი იქმენ, ნურღარას ცოდავ, რაითა არა უძვირესი რაიმე გეყოს შენ. რა შეიძლება იყოს ამაზე უარესი? ამას ხომ თავად ქრისტე ამბობს. აღსარების შემდეგ ყრუ და მუნჯი სული მართლაც და გარბის, მაგრამ თუ კი შენს გულს ღვთის შიშით კარგად არ ჩაკეტავ, თუ კი მას კვლავ შემოსulis საშუალებას მისცემ, მაშინ ის არაერთი, არამედ სხვა გაცილებით საძაგელი 7 სულის თანხლებით მოდის. მაშინ წარვიდის და მოიყვანის მისთანა სხვანი 7 სულნი, უბოროტესნი მისა და მოვიდის და დაემკვიდრის მუნ და იქმნის უკანასკნელი კაცისაი მის უძვირეს პირველისა. ესრეთ ეყოს ნათესავსა ამასა უკეთურსა. ამბობს მათეს სახარებაში უფალი. არა ძმაო, დაიხიე მზაკრობისაგან, თავი ანებე ბოროტებას, შეუდეკ სათნოებებს, პირობა დადე, რომ ცოდვას აღარ გაიმეორებ და ეს საკმარისი იქნება გამართლებისათვის. მე ვიქნები მოწმე და თავდები იმისა, რომ თუკი თითოეული ცოდვილი, რომელმაც ძველი ბოროტება დაუტევა, პირობას დადებს, რომ მას აღარ გაიმეორებს, ღმერთი მას სხვას აღარაფერს მოსთხოვს. რამე თუ
კაცთმოყვარია და მოწყვალე, გვარწმუნებს წმინდა მღვდელმთავარი იოანე ოქროპირი. ძმანო მსმენელნო, ჩვენი წრიდან ვინ არის ისეთი, ვისშიც არის სული ყრუ და მუნჯი. ვშიშობ, რომ ყველა ის ჩვენგანშია, რამე თუ ყველანი ცოდვილნი ვართ, მაგრამ ის წმინდა აღსარებით განვაგდოთ. აჰა ესე რაც არის ჟამი იგი შეცნარებისაა, აჰა ესე რაც არის დღე იგი ცხოვრებისაა. მოახლოვდა წმინდა დღეები, დროს ნუღარ დავკარგავთ. ის ვინც დროს კარგავს, დიდ საფრთხეშია. მრავალმა ისურვა დრო სინანულისათვის, მაგრამ ვერ იპოვა. ეს უდიდესი სიგიჟია. კონდეს დრო და ელოდო დროს. დღეს ჩვენი დღეა. ხვალის შესახებ კი არაფერი ვიცით. არ ვიცით, რას გვიმზადებს დღე მომავალი. გუშინ გავრცელდა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ სექტემბერში თითქოს საქართველოს უნდა ეწვიოს რომის პაპი. ჩვენ ვიცოდით, რომ დაგეგმილი იყო მისი ვიზიტი აზერბაიჯანში იმ დროისათვის. მაგრამ გასაკვირი არაფერი არ არის, რადგანაც აგერ მოვისმინეთ ჩვენ ილია მინიატისის სიტყვა, ხვალ რას გვიმზადებს მომავალი, ჩვენ არ ვიცით. იმდენად ყოველთვის ძალზედ უცბად და ხშირად იცვლება ყველაფერი. რა თქმა უნდა, ეს თუ შედგა ეს ვიზიტი, იქნება დიდი განსასწრელი ჩვენი ქვეყნისთვის. წარმოვიდგინეთ, რომ უდიდესი ჯადოქარი პირველ მსახური ეშმაკისა ჩამოვიდეს საქართველოში. აი მასზე აღმატებულია თავისი მსახურებით ბოროტის სულის მიმართ რომის პაპი და თვითონ პაპიზმის სული. ამდენად ეს, რა თქმა უნდა, დიდ განსაცდელს მოუტანს ჩვენს ქვეყანას და ჩვენს ხალხს. მაგრამ პირველი, რაც მე აზრად მომივიდა, როცა ეს ინფორმაცია მოვისმინა, ეს იყო, რომ ეს არის დაგეგმილი პროვოკაცია. ჩვენი ქვეყნის და ჩვენი ხალხის წინააღმდეგ. ეს არის თავისებური ტესტი. დასავლეთი გეგმავს ახალ ტესტს ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი ხალხისთვის. როგორ შევხვდებით ჩვენ რომის პაპის ვიზიტს? შევხვდებით უარყოფითად თუ შევხვდებით დადებითად? თუ ჩვენ შევხვდებით უარყოფითად, მაშინვე კრემლის აგენტებად გამოგვაცხადებენ ყველას. მაშინვე დაიწყებენ, რომ აი ესენი რუსოფილები არიან და ევროპული არ მოსწონთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ვატიკანი, რომელიც პედოფილიის ცოდვაში ცურავს, კორუფციის ჭაობშია ჩავარდნილი და მისი დირექტორი, პრემიერი, რა დავარქოთ არ ვიცი ამ კომედიანტს, რომელსაც რომის პაპი ქვია და რომელსაც იწვევს მეორე კომედიანტი საქართველოსდან, პლასტელინის პრეზიდენტი. ესენი არიან რიგითი მსახიობები, გამოცდილი რეჟისორის ხელში, რომელიც აი ამ ტესტს ამზადებს საქართველოსთვის. ჩვენ უნდა ვთქვათ პირდაპირ. ამას ჩვენ არ დაუშვებთ. ამ პაპის ვიზიტი ისეთივე სასირცხვილოდ დამთავრდება, როგორც დამთავრდა ეს იოანე პავლე მეორის ჩამოსვლის დროს საქართველოში. გამოხედვა რომ აღარ უნდათ საქართველოსკენ. აი ასევე დამთავრდება თუ კი ეს ვიზიტი საერთოდ შედგა. აი ამას ვპირდებით ჩვენ მათ, ვინც ორგანიზებას უწევს პაპის ვიზიტს საქართველოში. მერთმა დაგლოცოთ და დაგუწევთ.